ადამიანი დღეღამის განმავლობაში 16 კილოგრამ ჰაერს მოიხმარს. ის ადამიანის უმთავრესი სასიცოცხლო რესურსია. ფერული ჰაერის მთავარი დამაბინძურებელი პირველ რიგში ავტომობილები, შემდეგ სამრეწველო და ენერგეტიკის სექტორი და ნაგავსაყრელი. ჩემი არა თელი ქალაქის გასაჭირები. და ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ. ვითხოვთ სუფთა ჰაერს და ჟანგბას. თუ ამის საშუალება არ მოგცემენ, ქალაქში ცხოვრება არ შეიძლება. აუტანელია, აუტანელი. ადგილობრივ ხელისუფლებას ნაკლები ბერკეტი გააჩნია აი ამ პროცესის შესაძლებლად. გარემოს დაცვის სამინისტრომ ჯერ კიდევ შარშან თებერვალში კავშირის გადამამუშავებელი საწარმოები ადგილზე შეამოწმა. შედეგად დადგინდა, რომ საწარმოებში დამონტაჟებული მტვერდამჭერი მოწყობილობები, ანუ ფილტრები, არასაკმარისი სიმძლავრის იყო ან გაუმართავი. მათი ექსპლუატაციის წესი კი დარღვეული. დაკისრებულ ჯარიმებთან ერთად საწარმოებს რეკომენდაციაც მიეცა, თუმცა უკვე მიმდინარე წელს მათი მუშაობა ჯერ არ შემოწმებულა. რაღაც მომენტში თიშავენ ამ ფილტრებს, ანუ თუ ჩვენი ქვა ბუნებრივია მათ ჩართული აქვს ეს ყველაფერი და თუ მიდის გადამუშავების პროცესი, თუმცა როდესაც არ ავართ მოკეთ სავარაუდოდ ჩვენ ფიქრობთ, რომ არ ხდება ინტენსიურად ამ ფილტრების გამოყენება. ასევე აი ეს ფილტრები არ არის საკმარისად აღჭურვილი დეოდორანტებით, რომელიც უზრუნველყოფს აი ამ სუნის შემცირებას და მეორე პრობლემა არაჰერმეტული ავტომანქანებით თევზის რესურსის გადაადგილება. თავად საწარმოებში კი ამბობენ, რომ ფილტრები შეძენილი აქვთ, თუმცა მათი გაუმართავი მუშაობის მიზეზად ფლობელები ტექნიკურ ხარვეზებს და ადამიანურ ფაქტორს ასახელებენ. ამ საწარმოში 24 საათიანი დატვირთვით მუშაობის შემთხვევაში ერთი დღის განმავლობაში 800 ტონა თევზის გადამუშავება ხდება. პროდუქციის ნაწილი ადგილობრივ ბაზარზე ძირითადი წილი კი საზღვარგარეთ გადის გასაყიდად. მეცნიერებს არ გამოუგონიათ ჯერჯერობით ისეთი რამ, რომ თევზის სუნი დაიჭიროს. ხანდახან მუშამი არასწორად დააყენა. მეც მემართება ხანდახან რა. ძაბვა დავარდება, ეგრევე ავტომატი გამორთავს და ვერც გაიგე, მაგრამ გასაფუჭებელი გაფუჭ. ქალაქში ყურე თქვენ სიტყვა. გეთქვის, თქვენ ხო გეთქვით ქალაქში სიტყვა. ყველას და უთხარი და ჩვენ რომ ხალხი რომ გასაგებია, მე რა თუ პირდაპირ მშრომის სიტყვა გვინდა ხმამაღალი ლაპარაკო. სუნთქვა გვინდა, სუნთქვა ხმამაღალი ლაპარაკებს თუ ვერ ვისუნთქები. თუ წამიჭერ ვიღბღავლებ და შეიძლება კიდე ისა რა მეტყვი. ხო თუ საერთი არ მეყო. ხო, მე რა. მაგრამ მაგას ვამბო. ბატონო გურა, ბატონო გურა, ერთი წამ. თქვენ ეხლა ერთ შეკითხვაზე გავეცი პასუხი. აი ერთ შეკითხვას გისო. ეხლა აქ სუნი არ არის? ჰა? სუნი არ არის აქ თევზი? აქ სუნი არ არის? ხო, აი ეხლა გავართ აგერ ერთი, ნუ 100 ბოთელი ვართ, ხო? ხო. გისო შეკითხვას. თქვენი ქარხვიდან თევზი სუნი არ გამოდის? ჰა. ანუ თქვენ ამას პირდაპირ ამტკიცებთ, რომ თქვენ ქარხვიდან სუნი არ გამოდის, ხო? ესე იგი ჩვენ აქ სულელები ვიყოფილვართ, რა? მოცულელები ვიყოფილვართ, მოვედით და თქვენ ამას რატომ რა, იმიტომ მოდი რომ ამ ქარხვიდან გამოდის სუნი? ყველა ოთხივე ქარხვიდან სუნი გამოდის. ყველა ქარხვიდან. სიდანაც გამოდის, ის დავჯდეთ, დავილაპარაკოთ.